Sagamam Shvidobis, Irgliv 8 saati eterchia gadatsema informatsia fakti anu impakti. Sagamam Shvidobis. Დღეს ჩვენს გადაცემაში ვერ მოისმენთ ლეო მესის გულშემატკივართა გულის ტკივილს იმაზე, რომ მათი კერპი მსოფლიოს ჩემპიონი ვერ გახდა, რადგან ისინი ხვდებიან, რომ ორი ბუმბერაზი ადამიანი ერთდროულად ტრიუმფს ვერ აღწევს და ნარმანიას გამარჯვებით კმაყოფილდებიან. ვერ მოისმენთ არჩევნებში დამარცხების შემდეგ წუწუნს ნაციონალების მხრიდან, რადგან არგენტინა 4 წელი უნდა ელოდოს მომდევნო მუნდიალს, ხოლო ნაციონალებს 2016 წელს საპარლამენტო არჩევნები ელით. ვერ მოისმენთ საქართველოს ვერც ერთი მოქალაქის წუხილს იმაზე, რომ არგენტინამ წააგო, რადგან ჩვენ ასოცირების ხელშეკრულება სამხრეთ ამერიკასთან არ გაგვიფორმებია. Sumcire 20 ადამიანი დაშავდა და ასობით ადამიანი დააპატიმრეს არგენტინის დედაქალაქ ბუენოს-აირესში მსოფლიო ჩემპიონატის ფინალური მატჩის შემდეგ პოლიციელებსა და ფეხბურთის გულშემატკივრებს შორის მომხდარი შეტაკებისას. ექსპერტები მიუთითებენ, რომ ამ ფაქტის შემდეგ კიდევ ერთხელ მტკიცდება, რომ ბრაზილიისა და არგენტინისგან განსხვავებით საქართველოში ძალმომრეობა საბოლოოდ ჩაბარდა წარსულს, რადგან ნაციონალური მოძრაობის მიერ მორიგ არჩევნებში განცდილი მარცხისა და უკმაყოფილების მიუხედავად ჩვენთან დაპატიმრებული ამ გუნდის ფანკლუბის მხოლოდ სამი წევრი იქნებოდეს იქნება. მიუხედავად მარცხისა, გადადგომას არაპირებს გუნდ ნაცმოძის მთავარი მწვრთნელი მიქაელ სააკაშვილი. უარყოფითი რეზულტატებიდან ჩვენ დასკვნები უნდა გავაკეთოთ. შესაბამისად, რაც უფრო მეტ უარყოფით რეზულტატს მივიღებთ, მით უფრო მეტ დასკვნას გავაკეთებთ იქნებოდეს იქნება, აცხადებს მიქაელი. მოგახსენებათ, მსოფლიოს ჩემპიონატის პარალელურად საქართველოს ადგილობრივი არჩევნები მიმდინარეობდა. ორივე გრანდიოზული მოვლენის შემდეგ მატჩში მონაწილე ვარსკვლავები საინტერესო სატრანსფერო წინადადებებს მიიღებენ. ჩვენი სტუდიის სტუმარი ექსპერტი ტრანსფერების დარგში ბატონი ბექა ონიანი მოგვიყვება აღნიშნული ტრანსფერების შესახებ. ბატონო ბექა, მოგესალმებით. სად გააგრძელებენ კარიერას ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების ვარსკვლავები? დიდი მადლობა, რომ მომიწვიეთ. როგორც მსოფლიო ჩემპიონატის დასრულების შემდეგ მუნდიალის ვარსკვლავებს ძალიან ბევრი შეთავაზება აქვთ, ასევე ჩვენი არჩევნების ორომ ტრიალის პოლიტიკურ ვარსკვლავებსაც ბევრი შეთავაზებები აქვს. მე ნუსხა მაქვს ამოღებული ამ სატრანსფერო ახალი ამბებს. აი მაგალითად, ნინო ბურჯანაძეს, როგორც სავეცკი სპორტი წერს, მოსკოვის სპარტაკი ეპატიჟება და არა მარტო ეპატიჟება, არამედ მას კაპიტნობასაც კი სთავაზობს. აგრეთვე კახა კუკავა გადავა რუსეთში. მან თუ ქართულ პოლიტიკაში ზენიტს ვერ მიაღწია, იგი გადავა სანქტ-პეტერბურგის ზენიტში და ახლა ფეხბურთში შეეცდება, რომ ზენიტს მიაღწიოს, ოღონდ ჯერჯერობით სათადარიგო სკამზე იქნება. რაც შეეხება შალვა ნათელაშვილს, შალვა ნათელაშვილს ეპატიჟებიან სამუა. იქ მას გასაპროტესტებელი ძალიან ბევრი რამე ექნება. პირველ რიგში ის, რომ რატომ ათამაშებენ მას რაგბის გუნდში და არა ფეხბურთის გუნდში, და მეორე ის, რომ რატომ არის ეს ბურთი ბოლოს და ბოლოს ოვალური. რაც შეეხება ქართული ოცნების ბირთვს, ისინი აღმოსავლეთ ევროპის კლუბებში გადავიდნენ, ისეთებში როგორც არის რუმინული სტიაუა ან უნგრული ფერენცვაროში. ეს იქნება პირველი ნაბიჯი და ერთგვარი ტრამპლინი მათთვის, რომ მერე დასავლურ ევროპულ გუნდებში გადავიდნენ. რაც შეეხება ნაციონალური მოძრაობის ვარსკვლავებს, ისინი არიან ნოვატორები და ზუსტად ამიტომ გადაწყდა მათი ისეთ ქვეყნებში გადაყვანა, სადაც ფეხბურთი ამოსაკაჩია. აი მაგალითად, სიერა-ლეონეში წავა მელია. მელია არა მარტო წავა ამ გუნდის ქვეყნის გუნდ ესპერანსაში, არამედ მიიღებს იქაურ მოქალაქეობას, რომ გახდეს კარენოი ფრიტაუნელი. ფრიტაუნი არის ამ ქვეყნის დედაქალაქი. და ბოლოს მიხეილ სააკაშვილი. მიხეილ სააკაშვილი ჩრდილო კორეაში გადავა, იქ იქნება მისი ტრანსფერი და ჩრდილო კორეა თანახმა არის, რომ იგი გაცვალოს კიმ ჩენ ირშიც, ანუ შეელიოს კიმ ჩენ ირს. აი ესეთია ეს სპეკულაციები სატრანსფერო. მადლობთ ბატონო ბექა. ვაგრძელებთ გამოშვებას. საქართველოს ქალთა ფეხბურთის ეროვნულმა ნაკრებმა, რომელსაც ანგელინა მერკვილაძე წვრთნის, დიდ წარმატებას მიაღწია, კერძოდ კი საარჩევნო უბნებთან. საარჩევნო სიებით განთესილმა ქალმა მოთამაშეებმა შიშის ზარი დასცეს მოწინააღმდეგის გუნდს, რამაც განაპირობა დევიდ ნარმანიას ვირტუოზული გოლი დამატებით ტაიმში. საქართველოს ფეხბურთის ფედერაცია არ გამორიცხავს ანგელინა მერკვილაძის კაცთა ფეხბურთის ნაკრების მთავარ მწვრთნელად გამოყვანას იმის გამო, რომ ამ გუნდსაც ეშველოს იქნებოდეს იქნება. უკვე ცნობილია, რომ არჩევნების ფინალში მონაწილეობა ვერ მიიღო ოცნების ერთ-ერთმა ცენტრ ფორვარდმა სოზარ სუბარმა. როგორც ცნობილი ხდება, მატჩში წინ სოზარმა აღმოაჩინა, რომ ბუცების სახლში დარჩა, ხოლო მას შემდეგ, რაც მან სახლს მიაშურა, სახლი ადგილზე არ დახვდა. როგორც ირკვევა, NDI-ის და AIRA-ის საქართველოს წარმომადგენლებმა ტოტალიზატორებში დიდი თანხა წააგეს, როდესაც კუშიმელიას გამარჯვებაზე დადეს. სათაოფის კი მარცხის მიზეზად საკუთარი კვლევები დაუსახელეს, სადაც მელია უპირობო ლიდერი იყო. მოგვიანებით გაირკვა, რომ საქართველოში ზებრა უფრო პოპულარულია, ვიდრე მელია იქნებოდეს იქნება. ეს იყო გადაცემა ინფორმაცია ფაქტი ანუ იმპაქტი. ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.
Ვინაიდან ქართული ფეხბურთი ღრმა და ყოვლის მომცველ კრიზისშია, საქართველოს მთავრობა აპირებს ეფექტური მეთოდებით დაძლიოს ეს კრიზისი. ამიერიდან საქართველოში საფეხბურთო სკოლების გარდა დამატებით გაიხსნება საფეხბურთო ბაგაბაღები, რადგან ბავშვების საუბრის დაწყების პარალელურად ეზია რომ ფეხბურთს. Იმ შემთხვევაში კი თუ ეს პროექტი არ გაამართლებს, დაგეგმილია საფეხბურთო სამშობიაროების გახსნა, რომელთა მთავარი ექიმი და აკუშერი საქართველოს ნაკრების მწვრთნელი თემურ ქეძბაია იქნება. Ის პირადად მიიღებს ყველა მშობიარობას და ჩვენი ნაკრებისთვის ჩვილებს არჩევს.